აუზი საკუთარი ხელით დამზადებული საიმედო მსუბუქი, გამძლე, ძალიან თბილი, სუპერგრძელვადიანი, ინოვაციური თვითნაკეთი კომპოზიტური მასალისგან, რომლის ყველა შემადგენელი ნებისმიერ სამშენებლო მაღაზიაში იყიდება. კაპიტალური აუზი სრულიად მძიმე ბეტონის სამუშაოების გარეშე. უფრო იაფი კაპიტალური აუზები ვფიქრობ ჯერჯერობით უბრალოდ არ არსებობს. მას ვერ დააზიანებენ, როგორც ჩინელ პოლივინილ ქლორიდის კარკასიან აუზებს პატარა ხულიგანი ბავშვები დანით. და შურიანი, ბოროტი მეზობელი, რომელსაც ასეთი არნახული ტექნოლოგიურობა შეშურდება, ფარულად არ გაუხრեց ტრავმატით. კეთილი მეზობელი კი აღფრთოვანებული დარჩება, როცა გაიგებს, რომ აუზი ასეა გაკეთებული. შეგიძლიათ მორთოთ მრავალი სახის ხელნაკეთი დასრულების მასალით, რომელთაგანაც ყველაზე იაფიც კი ბევრად უფრო ლამაზად გამოიყურება, ვიდრე ძვირადღირებული მზა ვარიანტები. უნიკალური თბოტექნიკური მახასიათებლების წყალობით, ასეთ აუზში წყალი მზიან ამინჩი ძალიან სწრაფად თვება და თითქმის არ ცივდება გრიულ ღამეებში. ჩვენი აუზი კომპაქტურია, ეს მხოლოდ პირველი მეცხალია, შეიძლება ითქვას, რომ ეს უფრო აბანო აუზია. მისი აშენებით ვამოწმებ მეთოდს, რომელიც უნდა მოგცეს საშუალება, რომ საკუთარი კაპიტალური აუზი გქონდეს, არა მხოლოდ ფუფუნებას მიჩვეულ ოქროს მილიარდს, არამედ ჩვენს ძირითადად მოგზალებულ პოსტსაბჭოთა სივრცის ცხოვრებლებს. პირველებმა ამ მეთოდის შესახებ რა თქმა უნდა გაიგებენ მაყურებლები და არხის იაშაკოსიაკის სიმღერები გამომწერები. აუზი იმდენად იაფია თვითღირებულებით, რომ შეიძლება უბრალოდ წყლის რეზერვუარადაც კი გამოიყენოთ სახლში, ან აგარაკზე მაგალითად ბაღის მოსარწყავად. ან თითქმის უფასო აუზად თევზის გასაზრდელად. გზნობრო დაგაინტრიგეთ, ამიტომ ყველაფერს თამიმდევრულად და დეტალურად აგიხსნით, ყველა ნიუანსით. ყველას მოგესალმებით. მე ვიყენებ მხოლოდ ერთი შეკვრა პენოპლექს კომფორტი, რომლის ფურცლებით 3 სანტიმეტრის სისქისაა. შეკვაში ასეთი 13 ფურცელია. გამოთვლებით სულ 12 ფურცელი დამჭირდება, ანუ 1 ზედმეტიც კი იქნება. დადგა ცხელი ივლისის დღეები. ხანდაზმული ბრძენი, ნახევრად ყრუ ძაღლი სიცხისგან თავს არ იცავს კომფორტულ სადგომში, არამედ თავისებურად ყოველდღე უფრო და უფრო ღრმად თხრის თავის წაწოვს. ვერაფერს შველი. თათები თავისით თხრიან. ესე ვთქვათ, ცხოველური გადაჩენის ინსტინქტია. გონიერი ადამიანის სწრაფამ შეესწავლა გარშემო არსებული სამყარო, მეცნიერებისა და ტექნიკის წარმოშობა გამოიწვია. იმისთვის, რომ გამეცივებინა თავი და სიცხეს გამკლავებოდი, გადავწყვიტე სწორედ ისინი გამომეყენებინა. ამიტომ ენერგიულად ვხეხავ პენოპლექს სახელურიდან მოხსნილი ხის ხელხეხის პირით. ის რომ წინა ვიდეოებში არხზე იაშაკოსიაკის სიმღერები ერთად ვისწავლეთ პენოპლექსის მოხრა, ეხლა გვაძლევს საშუალებას მარტივად განვახორციელოთ ახალი იდეა. ექსტრუზიული პოლისტიროლის პენოპლექსი მარტივად უძლებს ძალიან დიდ შეკუმშვის დატვირთვებს, რის გამოც ფართოდ გამოიყენება იატაკების, გზების და ასაფრენ-დასაფრენი ზოლების თბოიზოლაციაში. მაგრამ ამასთანავე ის საკმაოდ თვრევადია მოხრისას. მარტივმა ტექნოლოგიამ მომცა საშუალება უსაფრთხოდ მომეხარა ეს მასალა ისე, თითქოს ძალიან მოქნილი იყოს. ამის გაკეთებას გატეხვის რისკის გარეშე შესაძლებელს ხდის დროებით მიწევებული ნაჭერი შელესვის მინისბადი. ოხრა ხდება არა ფურცლის, რკალის და პენოპოლისტიროლის გარემხარის საშიში გაწელის ხარჯზე, რასაც ძლიერი მინისბადის ბადი უშლის ხის ხელს, არამედ უსაფრთხო მსუბუქი ჩაჭფლეტის ხარჯზე შიგნითა მხრიდან. მუშაობის ალგორითმი ასეთია. ვასმევთ ხელ ეკონომიურ ზოლებს პოლიურეთანის წებოვანი ქაფის დახეხილ ფურცელზე. ცოტა ხნით ვდებ გვერდზე და ვაგზელებ შემდეგის დახეხვას. როცა რამდენიმე წუთში წებოვანი ქაფი იწყებს სიბლონტის მიღებას, ვაწებებ მინისბადის ბადეს. ასე მიწებება უფრო მოსახერხებელია, ვიდრე პირდაპირ ახალ ქაფზე. ცხელამინჩი მოღუნოს უკვე 10 წუთის შემდეგაც კი შეიძლება შევუდგეთ. ფურცლის მოღუნვა, როცა მას ძებზი ვარ, თავიდან უფრო მოსახერხებელი სამუშაო მეთოდი მეგონა. ერთ მხარეს ღუნავ, შემდეგ მეორე მხარეს გადავდივარ. აი პროცესი დეტალურად, დაჩქარების გარეშე. ვსტივო, ფურცელი თავიდანვე რაც შეიძლება თანაბრად მოღუნო. კომენტარი აქ ზედმეტია, ყველაფერი ძალიან მარტივია. საჭიროა ორი ხელი, საშუალოზე მაღალი მახასიათებლები არ არის აუცილებელი. ვფიქრობ, ნებისმიერი გამოდგება. ამ სამუშაოს დაწყებამდე სერიოზულად ვფიქრობდი მოსახერხებელი პენოპლექსის მოსაღვინე მოწყობილობის დამზადებაზე, მაგრამ როცა მხოლოდ ხელებით ვცადე მოღუნვა, აღარ დავხარჯე დრომის დამზადებაზე. თანაც მოსახერხებლად სულ 8 ფურცელია საჭირო. როცა კიდეები მოღუნულია, შუასაც ღუნავ და 10 წუთიან დაყოვნებაზე ვაგზავნი მაგიდის განივი სამაგრის ქვეშ, რომ მრგვალი ფორმა დასტაბილურდეს. შემდეგ, მინისბადეს მარტივად ვაცილებ, რადგან წებოს ზოლები იშვიათი და თხელია. საერთოდ მინისბადის დატოვებაც ალბათ შეიძლება. ვაცილებ პირველ რიგში ეკონომიისთვის, რადგან ის მრავალჯერადია. უკვე გამოვიყენე ეს ნაჭერი სხვა პროექტში, არხზე იაშაკოსიაკის სიმღერები. და მეორეც, მისი არქონა უნდა საშუალებას მაძლევდეს უფრო ხარისხიანად განვახორციელოს შემდეგი ჩანაფიქრი. გახსენებთ, რომ სურვილებს შეუძლიათ მხარი დაუჭირონ კვლევას არხზე იაშაკოსიაკის სიმღერები YouTube-ზე სპონსორობით, ხოლო რუსეთიდან მაყურებლებს ბუსტის სერვისით. მუნი ვიდეოს ქვეშა. წინასწარ მადლობა. თქვენი მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია და მაძლევს საშუალებას შევეჭიდო ისეთ პროექტებს, რომელთაც თქვენი დახმარების გარეშე ვერ შევეჭიდებოდი. იდეები კი მართლა ბევრია.
ჩვენ სოფელთან ახლოს მდებარე სამშენებლო მაღაზიაში უკვე გამოჩნდა უხეში პენოპლექსი, რომელსაც პენოპლექს კედელი ქვია, მაგრამ მე ისე ვარ მიჩვეული, რომ თავად გავუხეშო, რომ ამ ოპერაციის გარეშე სამუშაო თითქოს დაუმთავრებლად მიმაჩნია. ბოლო ფურცლები უკვე საერთოდ ერთ ჯერზე მოხარე. 1 2 3 4 5 6 7 8 დავიწუხე თავი და მოხრილ ფურცლებზე წებოს ქაფის ნარსიანებიც კი მოვჭერი. 8 მოხრილი და 4 სწორი ფურცელი. აი ეს არის მთელი ასორტიმენტი პენოპოლისტიროლის, რომელიც დამჭირდება კომპაქტური აუზის დასამზადებლად. პენოპლექსის ფურცლები არის ჩაჭრები, რომელსაც კიდევ ელკანს უწოდებენ. და ფრხილად ვაცხებ პოლიურეთანის წებოვან ქაფს. 3 ფურცელს ვაწებებ ზოლად. წებოს გაშვების დროს ვატვები სიმძიმით. სიცხეში წებოვნება ძალიან სწრაფად ხდება. მე-4 ფურცელს შუაზე ვტვრი და ორივე მხრიდან ვაწებებ ზოლს. ფურცლების ქვეშ პოლიეთილენის ფირი დავაფინე. ასე ისინი ნამდვილად არ მიეკვრება ჩემი გადახურული სივრცის ხის იატაკს. პოლიურეთანის სამშენებლო წებო მონტაჟის ქაფისგან განსხვავებით, ნაკლებად ფართოვდება და ასეთი ამოცანებისთვის უფრო მოსახერხებელია. ზედმეტად გამაგრებულ წებოს სამშენებლო დანით ვჭრი. შემდეგ ხის სამაგრის გამოყენებით, როგორც ცირკულს, ვახაზავ წრეს, რომლის დიამეტრიც 1.5 მეტრია. მიმაგრებული ფანქარი ზედაპირს უფრო აჭერს, ვიდრე ხაზავს. ხაზი ჩანს. და ეს მთავარია. მოღუნული ფურცლების ერთი გრძელი მხრიდან ჩაძირო კიდევ ვჭრი. ფურცლები მოღუნულია მცირე მოღუნულობით, ამიტომ ეხლა ოდნავ ვასწორებ. ამასობაში მათი გატეხვის რისკი თუნდაც ბადის გარეშე უკვე აღარ არსებობს. წებოს უსვამ. პირველი ფურცლის მიწებებისას აშკარად გადავაჭარბე წებოს რაოდენობას. გამოყოფილი ზედმეტი წებო ხელს მიშლიდა ხაზის კონტროლში. ფაფას კარაქი არ აცქენს, მაგრამ ზომიერების გზნობა სასურველია. ამიტომ მეორე ფურცელზე ვსორდები. მიწებებამდე წასმულ წებოს ცოტა ხანს ვაცდი, რადგან შემდეგ ბევრად უფრო მოსახერხებელი მელია მიწებება. ყველაფერი ჯერჯერობით ისე მიდის, როგორც გონებაში წარმომედგინა. მესამე ფურცელი რაღაცით ურჩი არ მოჩნდა, რევოლუციურად განწყობილი. ამიტომ მისი ერთი მხარე დროებით საბაზისო ფურცელს თვითმშრალებით მივამაგრე. საბაზისო ფურცლის ზედმეტ ნაწილს ვჭრი და მასაც ვიტენებ საქმეში. ჩემი მეგობარი კეთილი ბარშიკი ვალენტინი უკვე რამდენჯერმე შემონთავაზა. მისი უჟანგავი ფოლადის ცხელი აბაზანის მიმოხილვა გადამეგო. ალბათ ფრალი ვეღარ ამოხვალ მე. ჩვენ ამოვდიოდით. ძალიან კარგადაც კი ამოვდიოდით. აქ იფინება თითქოს ხალიჩა, რომ ფეხები არ დაგეწვას და ეგაა. და ანატომიური ფორმა გამოდის. ჟუნგი, აი ესე ნახევარწრედ არის. ვარობდი იმიტომ, რომ მიყვარს ისეთი ნივთები, რომლებიც ყველასთვის ხელმისაწვდომია. ხოლო მისი აბაზანისთვის საჭიროა მინიმუმ კარგი კავშირები რძის ქარხანაში, რომლითაც შეუმჩნევლად გაიტან უჟანგავი ფოლადის აუზს საბუშაგოს გავლით. ასეთი კავშირები ყველას ნამდვილად არ აქვს. ეს რა თქმა უნდა ხუმრობაა, ჩემმა მეგობარმა ჩამოთერილი ჭურჭელი იყიდა, თუმცა ისე ვწკენავს თითქოს ახალი იყოს. ამიტომ ამხანაგებო მუშებო, ორივე ხს წარმომადგენლებო, განაგზეთ მშვიდად ვიდეოს ყურება, ყველაფერი კონტროლზეა, მაგრამ ეხლა სხვა სურვილი გამიშთა, რომ ფურაკას ცხელი აბაზანა პენოპლექსისგან გამოვცადო. თუ დრო მომეცემა, აუცილებლად ვწდი. ასე რომ 4 ფურცელი წავიდა საფუძველზე და 4 მოხრილი ფურცელი. აი და ყველაფერი აუზი მზადა, დავიშალე ბიჭებო. ხომრობა იყო, ეს მხოლოდ დასაწყისია. წარმოქმნილი აუზის მოცულობა უკვე არანაკლებ 1 კუბურ მეტრს შეადგენს. შემდეგ მეაკვიატებული იდეა მომივიდა. მისი განხორციელებისთვის გადავწყვეტე გამომეტენებინა ორკომპონენტიანი ჰიდროიზოლაციის ნარჩენები, რომლებიც სათავსოში მქონდა. წარმოებლების განცხადებით პენოპლექსი სრულად არ ატარებს წყალს და მისი წყლის თანხმა არ აღემატება 0.5%-ს, სულ 0.5%. პირადი გამოცდილებინა ვიცი, რომ წებო-ქაფი წყალს შეიძლება ატარებდეს. ამიტომ ჰიდროიზოლაციაზე დიდი ეკონომიის მისაღებად გადავწყვეტე მხოლოდ ნაკერების დალუქვა. ამ ჰიდროიზოლაციასთან მუშაობა ნამდვილი სიამოვნებაა ბჭყალებში. მას ვიტანები ჩვენი მთავარი სახლის ღია აივნის ჰიდროიზოლაციისთვის. აი ეს არის ის, რაც დარჩა. მაშინ მხოლოდ პენოპლექსის ნაკერების დალუქვა აზრად არ მოსვია. სამაგიეროდ მხოლოდ ნაკერების დალუქვა მოვიფიქრე, როცა ვაკეთებდი პირველი სართობის იატაკს და ღია აივნის გადახურვას პროექტში სახლი $1000.
როგორც გავიგეს, პოლიმერ ბეტონის ერთ-ერთი სახეობა. პოლიმერიზაციის შემდეგ კი ხდება ელასტიური, როგორც რეზინა. და ეს ზუსტად ისაა, რაც ექიმად აგვინიშნა. მაგრამ ყველაფერი ასე მარტივად არ გამოდის. უпростоრად მრგვალად. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ზოგიერთი ნაკერის არასაკმარისი მრგვალობის გამოსაცდორებლად დროებით დავამაგრო ვიწრო ზოლის წებოს, ჯერ კიდევ თავისუფალი მოხრილი ფურცლები. ესეთი ადგილი ორი აღმოჩნდა. შეიძლება ვიღაცა მოიფიქროს უკეთესი და უფრო მარტივი გზა, რომ საიმედო დაილუქოს წყალგაუმტარი ექსტრუზიული ქაპოლისტიროლის ნაკერები. აუცილებლად დაწერეთ ამის შესახებ ამ ვიდეოს ქვეშ. შემდეგ წრეწილის სიგრძეზე მცირემარაგით გადაფარვისთვის ჭრის პაკლის ტუტემგრადი მინის ბოჭკოვანი ბადის ზოლს. ჩაულებრივ ის 1 მეტრის სიგანის რუონონებში იყიდება. ამჯერად ესეთი სიგანე ზედმეტად მივიჩნიე და 30 სანტიმეტრით შევამცირე. დავტოვე 70 სანტიმეტრი. აი ამას გულისხმობდი, როცა ვამბობდი, რომ ამ ჰიდროიზოლაციასთან მუშაობა ერთი სიამოვნებაა. თუ ფენა ოდნავ სქელია, მაშინ ჩნდება შესამჩნევი შეკუმშვა და ბზარები. ასეთ ადგილებში ჰიდროიზოლაციას ასწორებენ ყველაზე ზუსტი ინსტრუმენტით, რომელიც თავადად ბუნებამ მოქცა, საჩვენებელი თითით. შესაძლოა ხის დაფიქრება იმაზე, რომ ფურცლები თავიდანაც წყალგაუმტარი წებოთი დავაწებოთ, მაგრამ ქაფის წებოთი მუშაობა ძალიან მოსახერხებელი და სწრაფია, მიუხედავად იმისა, რომ შემდეგ დამუშავება სჭირდება. მაღაზიაში გავიარე და ვიქნე კიდევ მინის ბოჭკოვანი ბადე და სულ 3 25 კილოგრამიანი ტომარა ნაზავი, რომელსაც ვიყენებ ფილების თვოიზოლაციის მასალების დასაცებებლად, თვოიზოლაციის საჭირო მქონე ზედაპირზე და თვოიზოლატორის ზედაპირზე საბაჟისო გამაგრებული ფენის შესაქმნელად. აი სულ ესა. ეს უნდა მეყოს ჩემი აუზისთვის. ბევრი სამშენებლო მეთოდი, რომელსაც ვიყენებ არხზე პესნიაში კოსიაკა, ექსპერიმენტულია და საჭიროებს შემოწმებას მაინც დროის გასვლით. ამის გამო სხვათაშორის ხშირად მაკრიტიკებენ. ამიტომ გადაწყვიტოთ გამოიყენოთ ისინი თუ არა, მთლიანად თქვენი პასუხისგებლობაა. ჩემი ქმედებები ხშირად დამპირობებულია ინტუიციით და შესაძლოა თანდაყოლილი მასალათა გამძლეობის შეგრძნებით. გავხილავ, მე ეს არასდროს სპეციალურად არ მისწავლია. ხოლო მე ჩემ სამშენებლო ექსპერიმენტებს უბრუნდები. ინსტრუქციის მიხედვით გავაზავეთ წებოვანი ნაზავი და კედლებსა და ნაწილობრივ ძირზევიდან მას შპატელითა და უჟანგავი ფოლადის გლესერით. შრომით ნაბიჯ მივიწევ ჩემი ოცნებისკენ, რაც თითქმის ყველა კერძო სახლის ან აგარაკის ფლობელს აქვს. ზედა ნაწილამდე ვცდილობ 7-10 სანტიმეტრი არ წავუსვა, რატომ? ამას შემდეგ გეტყვით. დავდებთ მომზადებულ მინის ბოჭკოვანი ბადის ზოლს და იმავე გლესერით ჩავძირევ მას ნაზავში. ბადის ერთ მხარეს თითქოს ფრინჯი დავჭერი. მისი სიღრმე და სიგანე დაახლოებით 20-20 სანტიმეტრია. ეს უკვე შეიძლება ითქვას ჩემი საფირმო მანევრია, სახელწოდებით მეთუნე პირიქით. ნამუშევარი ერთ ადგილზე დგას, ხოლო მეთუნე ფართო შპატელით ენერგიულად მოძრაობს წრეზე. შემდეგ ნაზავით და ბადით ვამაგრებ ძირს. ყველგან მხოლოდ რამდენიმე მილიმეტრის სისქისფრის ფენას ვაკეთებ. თავარია, რომ მასში ჩაძირული და დამალული იყოს სალესავი მინისპადე. პრობლემის გარეშე ვახდებ ჩაფიქრებულისთვის საკმარის სიგრუეს. თხელი ფენა სწრაფად მყარდება და პენოპლექსის ფურცლებს, რომლებიც არამრგვალი ფორმის გასასწორებლად გამოვიტანე, სამშენებლო დანით ვაცალკევებ. ფორმა გასწორებულია, ეხლა ის ერთნაირად მრგვალია. აუზი უკვე იწყებს წონას იკრებს. ვცდილობთ თხილად გადავაბრუნოთ ჭურჭელი, რომ არ დავაზიანოთ ჯერ კიდევ გაუწმენდავი არმირების ფენით დაფარული ზედა ნაწილი ბორტისა. გადავწყვეტე ორმაგი ჰიდროიზოლაცია გამოვიყენო. ამიტომ გარედან ვამუშავებ დაუმუშავებელ ნაკერებს. გონია, რომ ძაღლი რაღაც უპირატესობის გზნობით დადის. მე პატრონე, რომელიც ცდილობს ცივილიზებულად გაგრილდეს, სულ უფრო მეტად იღლება მუშაობით და სიცხისგან იტანჯება. ძაღლი კი უბრალოდ ცხოველურად გრილდება თავის არაცივილიზებულ მიწის ბუნაგში და მხოლოდ საჭმელად და გასართობად გამოდის. შემდეგი ბადის ზოლი სიგანეში არ შემიცირებია, არამედ დაახლოებით 45 სანტიმეტრის სიღრმეზე ფოჩები დავჭერი. ამოვჭერი ძირის ნამზადები და წებოს ნაზავი მოვამზადე.
როდესაც ნაზავს ჰორიზონტალურ ზედაპირზე ვასმევ, დედამიწის მიზიდულობის ეფექტს ვიყენებ. ამიტომ, როცა ადრე საერთოდ არ მქონდა შელეფის გამოცდილება, მაშინვე კარგად გამომდიოდა შელესვა. როდესაც შემდეგ ასეთი ნაზავების ვერტიკალურ ზედაპირზე წასმავსადე, სასიამოვნოდ გავოცდი, რადგან პირველივე ჯერზე საკმაოდ კარგად გამომივიდა. ალბათ იმიტომ, რომ ისინი სპეციალურად ასეთი სამუშაოებისთვისაა შექმნილი. პენოპლექსზე ნაზავი უბრალოდ შესანიშნავად ეკვრის. არ გრის მათი შეცვლა ოდნავ უფრო იაფი ფილების წებოთი, რადგან ასეთ ნაზავებში სპეციალური პოლიმერები შედის, რომლებიც საიმედო შეერთებაზეა პასუხისმგებელი თბოს აიზოლაციო ფურცლებთან. პროცესს სპეციალურად ძალიან დეტალურად ვიღებ, ამიტომ ყველა ნიუანსი კარგად ჩანს. და დამზადებას ყველა მსურველი მარტივად გაიმეორებს, რა თქმა უნდა, საკუთარ რისკზე. YouTube-ზე გავრცელდა სახალისო მიწის ციხეები აუზებით. უცხოელი მხელები და სხვადასხვა, ძალიან ჩამთრევი საყურებლად პრიმიტიული ტექნოლოგიები. მაგრამ არხი პესნიაში კოსიაკა პროგრესულ ტექნოლოგიებს უჭერს მხარს. იმ დროს, როცა ჩვენი პატარა საოჯახო ბიზნესი ვკავდებოდი და ხელნაკეთ ხარისხიან კასრის ტიპის საუნებს ვამზადებდით, არაერთხელ მიფიქრია ხის კუპელის გაკეთებაზე. მათ შერებდა ძალიან მაღალი შრომატევადობა და თვითღირებულება. ხარისხიანი ფიცარი ძვირია, პლუს საჭიროა ძვირადღირებული წებოები და ძვირი დამცავი ლაქს-აღებავები. სხვათა შორის წადე სხვა ბრენდის ექსტრუზიული ქაპოლისტიროლის მოყვნა. შედეგი ისეთი არ იყო, მასალა საშიშად იწყება ჭახაჭუხს. ეს ნიშნავს, რომ ხდება შიდა სტრუქტურის დარღვევა, რაც გამოიწვევს მთელი კომპოზიტური მასალის მნიშვნელოვნად დასუსტებას. ასევე აუცილებლად დაარღვევს ჰიდროიზოლაციის უნარს. კრიტიკოსები ყოველთვის არიან და დარწმუნებული ვარ კომენტარებში კიდევ უფრო იაფ ვარიანტებს შემოგთავაზებენ აუზისთვის. შეგიძლიათ იბანაოთ მაგალითად ევროკუბში თუ ზედა ნაწილს მოაჭრეთ, მაგრამ არსებობს ესთეტიკის მომენტიც. ასეთი ბანაობა პოსტ-აპოკალიფს მოგაგონებთ. არის ბევრი ადამიანი, ვისაც საერთოდ არ უყვარს ყველაფერი ევროპული. ესეთები ევროკუბში ნამდვილად არ ჩავლენ, უკვე მარტო მისი სახელის გამოც კი. გარდა ამისა, თუ ევროკუბს იყიდით და არა შეუმჩნევლად გამოიტანთ გამშვევი პუნქტიდან, ის ჩვეულებრივ საკმაოდ ძვირი ღირს. და ისევ მანევრის სახელად მეთუნე პირიქით. თავბრუდამე ხო. ამიტომ ეხლა მეთუნეობას მეორე მხარეს ვაგრძელებ. ხო, ცხოვრება გვაიდულებს აქტიურად მიტრიალოთ. ვისვენებ, მაგრამ დიდხანს არა. ამგვარად არმირების მასალის დადებას მინაბოჭკოვანი კომპოზიტების საქმეში ამას სველზე სველი ეწოდება. ანუ, როცა შემდეგი ფენა დგება ჯერ კიდევ გაუმაგრებელ წინა ფენაზე, საოცარი პომიდორები შემაღლებული თბილი კვლიდან და კიტრები. მესამე ივლისს არხზე პესნი აშიკოსეკა მე უკვე ვყვებოდი ჩვენს შემაღლებულ თბილ კვლებზე, რომელთა ვიდეოებმა დიდი ხანია ინტერნეტი აფეთქა. ერთ-ერთი მათგანი სწორედ ასეთი ინოვაციური მასალისგან იყო გაკეთებული, ექსტრუზიული ქაპ-პოლისტიროლის გამოყენებით. კაპიკება ღირებული და ამასთანავე თვალისთვის სასიამოვნო. ბავის კედლები იაფია, უბრალოდ ბუნებრივი ქვის იმიტაციითაა მოპირკეთებული, ნიადაგმა არ დააზიანა, ჭიანჭველებმა არ გადააქციეს იგი ჭიანჭველების ბუდეთ, თაგვებმა არ გაუკეთეს ხვრელები. არცერთი სკეპტიკური პროგნოზი დივნის ექსპერტებისა არ გამართლდა. დაკრაჭენი ბალახით მუჩელების წყალობით კვლევთის აყოლებს თითქმის არ ჭირდებათ სასუქი და მორწვა. აი ბალახი კი ნიადაგში ტენიანობის შემცირების გამო ზაფხულის შუა პერიოდში იწყებს ჩხენცლებს ჩქნობას. მის მოთხვა ერთი ტანჯვაა, ცხელდღეებში ყველა მეზობელი რწყავს. სულთით ნევის გამო ერთი მოსარწყალ გამფრქვევით კი ძლივს მუშაობს, თავის შესაძლებლობის 20 დაბლობების 30%-ით. იმედი მაქვს, ჩემი აუზი ამ პრობლემასაც მოაგვარებს. ეხლა უნდა გადავთქმოთ აუზის განთავსების ადგილი. ვიფიქრე და გადავწყვეტე, რომ აქ იმავე მეთოდით აშენებულ ნაგებობებს შორის მისთვის საუკეთესო ადგილი იქნება. მარცხნივ არის საზაფხულო შხაპი და ტუალეტი, პირდაპირ კომპოსტერი, მარჯვნივ ბაღის ნაკვეთი, ცოტა მოშორებით კი პროექტის სახლი $1000. ნელ-ნელა, თუ მშენებლობას არ მივატოვებთ, შეიძლება მთელი პენოპლექს ლენდი გამოვიდეს. გეგმებში უკვე არის ამავე მასალისგან დამზადებული მტკიცე და ლამაზი ბილიკი. ნაზავი სიცხეში სწრაფად შრება, ამიტომ ვცდილობ რომ დავატენია. ის რომ მასა გამაგრდა, სულაც არ ნიშნავს, რომ უკვე სიმტკიცე შეიძინა. მიუხედავად იმისა, რომ თითქოს მსუბუქია, წყლით ერთად კონსტრუქციას საკმაოდ დიდი წონა ექნება, ამიტომ გადავთქვეტე, რომ საფუძველი მოემზადებინა დასაყენებლად. ამ სეზონზე ამ ადგილას ბაგის თქმები მოხსენი, რადგან დანარჩენებმა მაღალი მოსავალი გამოიღო. იმედია, აუზი კუპელი აქ დიდხანს იდგება. ამიტომ ბაღისთვის ფასეულ ნოყიერ ნიადაგს ვცვლი არანაკლებ ფასეულ, მაგრამ სამშენებლო საქმეში საჭირო ქვიშის ბალიშით. ამ სურათს შეიძლება უსასრულოდ უყურო, განსაკუთრებით აქტიური მიწის სამუშაოების შემდეგ. ქვიშის ბალიშის დაკეპნის ძიმე საქმე ონკანის წყალს დავავლე. იმაზე, რომ მას სრულ სიმტკიცენ და ჯერ კიდევ შორია, მიუთითებს მისი ჯერ კიდევ მარტივი დამუშავება. ქვიშის დაკეპნის სამუშაოებში ჩავერთე.
ამ სამუშაოს დროს ძალიან მომიდა ბანაობის დრო დამიახლოებინა. ძალიან სასიამოვნო ოცნებები იბადება. კვლავ ფრთილად ვაბრუნებთ მომავალ ავს. კიდევ სულ ცოტა უბრალოდ შრომა და მჯერო რომ ოცნებები რეალობად იქცევა. შემდგომი სამუშაოები მას მნიშვნელოვნად დაამძიმებს და ის უნდა გახდეს სრულიად მყარი და უმოძრავი. ამიტომ სანამ გვიან არ არის, მოქმედებ. აი კიდე რითაც კარგია სწორედ მგვალი ფორმა, ვაგორებ მას იგივე მასალის ნაჭერზე, ის დარჩა ჩვენი ოკოპის კარიბჭეების გადაკეთების შემდეგ. წინ არის ბოლო ძალისხმევა და ჩვენ ყველა ძალიან მალე გავიგებთ. ფიქრობ, რომ არც თუ ისე დიდი მოცულობის გამო აუზისთვის მომწავლელი ქიმიკატების გამოყენება არ დაგჭირდება. თუ პარალელურად წყალს რეგულარული მორჩხისთვის გამოვიყენებ, დარწმუნებული ვარ, ცვლის ცვლას მოვახერხებ და ის ყოველთვის ახალი იქნება. რადგან ცხელამიჩი ბანაობის სურვილი ემთხვევა აქტიური მორჩხვის საჭიროებას, მოდით ერთად დავეციოთ და გავუსწროთ ამერიკას აუზების რაოდენობით ერთ სულ მოსახლეზე. მაიამი თითოეულ ბოსტანში და თითოეულ ბაღში ეს უკეთესია ვიდრე ორმოში ბანაობა. საიმედო რამეა თუმცა. თავში ტრიალებს აზრები. რა მოხდება თუ უფასო ჰიდროიზოლაციის ფოკუსი არ გამოვა? თავს მიმშვილებ იმით, რომ სინამდვილეში ბევრი გამოსავალი არსებობს. თუ ჩავფლავდები, დიდი პრობლემა არ იქნება. ესეთი მოცულობისთვის ძალიან ცოტა მასალა დაიხარჯა. კიდევ ერთი კომპოსტერი იქნება. მაგალითად, ბიუჯეტს თითქმის არ გაზრდის შეკვეთით დამზადებული ან საკუთარი ხელით შეწევებული ჩანართი გამძლე პოლივინილ ქლორიდისგან, რომელსაც სატვირთო მანქანების ტენტებისთვის იყენებენ. ასეთი მასალა ძალიან საიმედო და გამძლეა. ძალიან იაფი გამოვა თუ ამისთვის მეორად ბანეს გამოიყენებთ. ზედა ფენებს დროებით ვამაგრებ ქვედა ფენებზე და ერთმანეთზე თვითმშრელი ხრახნის დახმარებით. არსებობს იმპორტული პირების აუზებისთვის, მათ ლაინერები ეწოდება. ეს იგივე ტენტური პოლივინილ ქლორიდია, მაგრამ მოზაიკის ნახატით. ამიტომაც რამდენჯერმე უფრო ძვირია ადგილობრივებზე. არის ძვირადღირებული ვარიანტების რუბლიოკის ხელოშლებისთვის, მაგრამ ასეთი ალბათ არ არსებობს. მაგალითად, შიგნიდან ბაზის არმირებულ ფენაზე წაისვათ ჰიდროიზოლაცია, რომელსაც მე მხოლოდ ნაკერებზე ვისვამდი და მას შეგიძლიათ დააწევოთ როგორც ფილა, ასევე მოზაიკა. ინსტრუქციაში ასე წერია. საუკეთესო იმედი ისევ მაქვს. დროებით ხრახნებს ხსნი, მათ თავიანთი როლი შეასრულეს. უკვე ბინჩი ჰიდროიზოლაციას უკეთებ, ახლად წარმოქმნილ ნაკერებს, ჯერჯერობით მხოლოდ აუზის გარე ნაწილზე. აი რატომ არ გავამაგრებ ბადით და არც აუზი ნარევი ქვედა ნაწილის ბორტის ზედა კიდემდე. ასე დარჩა შესაძლებლობა, რომ ქვედა ნაწილის და ზედა ნაწილის შეერთება დამეჰერმეტიზებინა. ამის განმავლობაში ჰიდროიზოლაცია გამაგდა, ეხლა დარჩა ნაკერების შიგნიდან დალუქვა. გარე მხარე კი მზად არის შემდგომი სამუშაოებისთვის. სიმაღლე ან სიღრმე, რომელიც ორ სტანდარტული ექსტრუზიული პენოპოლისტიროლის ფურცლის სიგანეს შეადგენს, არის 1 მეტრი და 20 სანტიმეტრი. და შიგნით გადახტომა კიბეების გარეშე უკვე აღარ გამომდის. დროებითი ბრუსკებით გავასწორე სიბთქე, უბრალოდ მგვალობა. ყველაფერი თითქმის იდეალურადაა. ფილების თვოიზოლაციურ მასალებზე საბაზისო არმილების ფენის შექმნის ტექნოლოგიით საჭიროა, რომ მათ ზედაპირსა და ბადეს შორის იყოს წებოვანი ნაზავის ფენა. თავდაპირველად ნაზავი, შემდეგ კი ბადე და არა პირიქით. კაფით ფურცლების მოსახვევად მიწებებულ ბადეს შეეძლო ამისთვის ხელი შეეშალა. ამიტომაც არ დავტოვე იგი. ძლიერი სიცხის გამო შემდეგი ფენის დატანა საღამოსთვის გადავდა. ნაზავთან მუშაობა ჩრდილში უფრო მოსახერხებელია. ამიტომ მას ვიტან აუზის იმ ნახევარზე, რომელიც ჩრდილშია. თუ მაჯდამაის ფილტრაციის სისტემის დაკენებას და ქიმიკატების გამოყენებას გადაწყვეტ, წყლის აღება და მიტოდება კიბეში შეიძლება ჩაშენდეს. ამ შემთხვევაში გვერდის გახრედა საჭირო აღარ იქნება. ეს ახალი მანევრი უკუღმა ნახევრად მეთონეს ეწოდება. ისევ საკმარისი სისწორია. ზეს სახსმიხმა გადავიდა, ამიტომ მეორე ნახევარს ვიწყებ. ფიქრობ, ეს კადრები შეიძლება ახალი რაღაცის დაბადებას სიმბოლიზირებდეს. ჩვენც ხო კომპოსტოში მიპოვეს. კვლავ მაღაზიაში წავედი, ვიყიდე ყველაზე იაფი კაფელის წებო, ვიწყებ მოპირკეთების პროცესს. თუ გჭირდებათ აუზი ან წყლის რეზერვუარი, რომელიც ბეტონის გოლებად არის შენერგული, ამ ოპერაციის გამოტოვება შეგიძლიათ. გადავხმე და იგივე ტექნიკა გამომეტენებინა, რაც ჩვენი კომპოსტერის მოპირკეთებისას გამოვიყენებ. მაშინ ეს სრული იმპროვიზაცია იყო.
მაგრამ ყველაფრის აურია წვიმამ, რომელსაც პროგნოზი არ მოასწავებდა. ქარმაკი პოლიეთილენის ფირი მიაკრა, რომელითაც ვცდილობი სამუშაოს გადარჩენას. რა თქმა უნდა, გულდასაწყვეტია. როგორც ჩანს, ყველაფერი წყალში ჩაიყარა. მაგრამ როგორც კეთილი ნიშანი, წვიმის შემდეგ ცაზე გამოჩნდა ცისარტყელა და როცა ფის ვაცილებდი, სწრაფად მივხვდი, რომ თვითონ ბუნება მასწავლის, როგორ მოვახდინო ზედაპირის დეკორირება მისი ბუნებრივი ქვის მსგავსად. ამიტომ ფირი მივაკარე და მოვაცილე სხვა ადგილებშიც, სადაც სტიქიას არ შეხებია. ხოლო შემდეგ უკვე ტექნიკის საქმეა, რაც კომპოსტებზე და მაღალ თბილკლაზე მაქვს ნასწავლი. ამაში ისევ მეხმარება ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რომელიც ნებისმიერი პროფესიონალი დეკორატიული ბეტონის ოსტატისთვის აუცილებელია. მის კონსტრუქციას დიდ საიდუმლოდ გადასცემენ ბაბუიდან მამას, მამიდან შვილს და ასე შემდეგ. მაგრამ მე შევდელი თქვენთვის მისი გამორკვევა. ვფიქრობ, რომ ფილების წებოს დახმარებით, ზედაპირის დეკორირება თითქმის ნებისმიერი მასალის იმიტაციით შეიძლება, მაგალითად ხის. მაგრამ ქვის აუზი უფრო ძვირად უნდა გამოიყურებოდეს. მით უმეტეს ჩვენთვის აღმოსავლეთ სლავებისთვის, რომელსაც ჩვენ ბელარუსების მივეკუთვნებით. როგორც ცნობილია, პონტები ფულზე ძვირია და როცა იმავე ფულით ზედაპირის დეკორირება ხმელთაშუაზღვის სტილში შეიძლება, მე ამ სტილს ვირჩევ. ვიგრძნობ თავს წარმატებულ დეპუტატად, რომელმაც მზიან იტალიაში აგარაკი იყიდა. ჩვენ ბელარუსში ესეთი დეპუტატები არ ყავს. ჩვენთან ისინი პატიოსნები არიან. სტიქის დახმარებით აღმოჩნდა, რომ პოლიეთილენის ფირის შემდეგ ხელოვნური ქვების ზედაპირი თითქმის დამატებით დამუშავებას აღარ საჭიროებს. მხოლოდ შიდა ზედაპირის გაძლიერება დარჩა. გაძლიერებას შიგნითაც, ისევე როგორც გარეთ, სიცხის გამო ორ ეტაპად ვაკეთებ. სხვათა შორის რგოლებში, რომლებიც ანალოგიურად გავაკეთე თბილის სეპტიკისთვის, ორმაგი გაძლიერება გამოვიყენე. ამ აუზში კი გადავწყვეტე მხოლოდ ერთმანი გაძლიერებით შემოვიფარგლო. შემდეგ დამჭირდა ყველაზე იაფი ფასადის საღებავი და 5 სხვადასხვა კოლერი. თითქმის ყველაფერი ეს კომპოსტერის შეღებიდან დამჭა. მხოლოდ ერთი ყავისფერი კოლერი ვიხიდე დამატებით, რადგან მაშინ ყველაზე მეტი სწორედ ის დამჭირდა. როცა ოჯახმა გაიგო, რომ ჩემი წამოწყება გაუნდიოდა, სიხარულით დამეხმარა. შვილმა ძალიან დამეხმარა შერებაში. არ გავკიცხოთ ჩვენი ხეროვნებისთვის. გაითვალისწინეთ, რომ ეს ყველაფერი სრული იმპროვიზაციაა და პირველივეც დაზე კეთდება, ცხოვრებაში პირველად. ცოტა ვიმუშავე კუთხახეხით, ქვის დისკით. ქვებს შორის ნაკერებს და ზოგიერთ ქვას არ შევუხებავთ. დავტოვეთ ისინი ბუნებრივ ნაცრისფერ ხსნარის ფერში. ცოტა იმუშავა კუპელზე, ჩემმა ცოლმაც. ცოლმა სცადა მხოლოდ მისთვის ცნობილი ტექნოლოგიით, ალბათ ადრეზე მოფიქრებული მეთოდით. როცა კომპოსტერს ღებავდა, ქვებისთვის გაღიავებით მოცულობა მიეცა. ხოლო მე ყველაფერი გადავფარე. არა გინივით, არამედ ტონირებული ანტისეპტიკური აკრილის ლაგით, პალისანდრის ფერის. როგორც ჯიბრზე სიცხე მუკარანაბიჯი გადადგა და ღამის წვიმამ სცადა ჩვენი ქმნილების ჰერმეტულობა შეემოწმებინა. ეს საქმე მე შევაჩერე. არ გავბედე წყლის ჩასხმა გუშინო გაძლიერებულ ავში. უпростоრად გავბედე, მაგრამ ჯერ პოლიეთილენის ფირი დავაფარე. შემეშინდა, რომ ძლის გამაგრებულ ნაზავს ჩამორეცხავდა. აპატე პატრონო, გაზონ ცოტა დავაზიანე, ვაგიარებ. მაგრამ მათვა ძალიან ცხეოდა. თუმცა ეხლა უკვე ასე აღარ არის. აქ კარგათო, და ეს ყველაფერი ჩემი თათების დამსახურება. შემდეგ გამოვეკენე საკანალიზაციო მილის ნარჩენები 50-იანი, რომლებიც წინა პროექტებიდან დამრჩა. ის სხვათა შორის თუ იყიდი, იაფია. ამიტა შემოსაზღვრული როგორც კომპოსტერის სასახურავი, ასევე გარე შხაფის რიობიც. აუზის ვიდგრებულება. გეტყვით მასალების რაოდენობას, თავად შეძლებთ თქვენს მხარეში გამოთვლას. 12 ფურცელი 3 სმ-იანი პენოპლექს კომფორტი, 3 ტომარა თოიზოლაციის ნაზავი, 1 ტომარა კრამიტის წებო, დაახლოებით 30 კვადრატი სათაბაშირო მინაბადის, ნახევარი ბალონი წებო ქაფი. ცოტა საღებავი და ლაქი, ნარჩენები, მილები და სულ ესა. ამჯერად ჩარჩო გამოვიდა სტილში ალა ბამბუკი.
აი ეს წყალი სულ სხვა საქმეა. სულ სხვა საქმეა. და რა თქმა უნდა, ყველა ნორმის დარღვევით თავი ვერ შევიკავე. სახლი ძალიან გაკურებული დარჩა. მე როგორც ჩანს ეცხინა. მას მხოლოდ თათები და ინსტინქტები აქვს. ჩვენ კი როგორც არ უნდა იყოს ტექნოლოგიები. ტესტები აჩვენებს, რომ მზეზე წყალი სწრაფად თბება ძალიან კომფორტულ ტემპერატურამდე და თითქმის არ ცივდება გრილ ღამეებში. თუ ასეთივე მასალის სახურავს გავაკეთებთ, მაშინ საბანაო აუზში პირიქით მუდმივად შეგვიძლია გრილი წყალი შევინახოთ. მხოლოდ 3 სანტიმეტრის სისქის პენოპლექსი თბოიზოლაციას იძლევა ისე, როგორც 17-18 სანტიმეტრი მშრალი ხე. და ეს ხუმრობა არ არის. გაგრილდა, მაგრამ ბანაობას მაინც ვაგრძელებდი. საბანაო აუზი მუშაობს როგორც დიდი თერმოკათხა. ამ დროს აუზის სიმტკიცეს იძენს საბოლოო ჰერმეტულობის შესამოწმებლად. და რადგან ამ ვიდეოში აკუმულატორულ ტექნიკასაც შევეხე, მოდით ვესტუმროთ გამომგონებელ რაციონალიზატორ ნიკოლოზ ივანეს ძეს, ანუ ჩემს მამას. ვიდეოში მოძრავ კარებზე, რომელიც პენოპლექსისგან დავაკეთე, მან დამეხმარა ავტომატიკის დაერთებაში. ის ჩამოვიდა უჩვეულო თვითნაკეთ შენიღბულ ელექტროველოსიპედზე. ბევრმა მაყურებელმა ძალიან თხოვა, რომ მის შესახებ უფრო დეტალურად მომეთქრო. გიყვებით, მამამ ჩემგან ისესხა 40 ვოლტიანი აკუმულატორი Greenworks-ის ჯაჭვური ხეხიდან და გააკეთა. პირველზე არ გაჩერებულა. აი მისი შემდეგი ნამუშევარი. ზაბვა, დენი, სიჩქარე. და ეს კიდევ ერთია. ჩვენმა უმცროსმა ვაჟმა ბაბუას გარაჟში ჩვენი ძველი ველოსიპედი დატოვა და უალა, ეხლა ეს უკვე ელექტროველოსიპედია. თავარია ეხლა ამ მოწყობილობებით და მავთულებით ტერორისტად არ ჩამთვალონ და მერე კარგად არ დამაგრა. აღმოჩნდა, რომ თუ დაშლი მეორად გიროსკუტერს, ეს არის ესეთი უცნაური ელექტროდაფა, გვერდებზე 2 ბორბლით. ეს ბავშვებს ჩვეულებრივ საჩუქრად აძლევენ, ისინი ორჯერ გაივლიან და მერე მიგდებენ. ხანდახან ოჯახის მამაც ოდნავ ნასვამი, ერთხელ მაინც დაждდება და გაისეირნებს. შემდეგ თითქმის ახალი მტვერს იკიდებს აივანზე ან სათავსოში. აი თუ ცოტა მოინდომებ, თითოეული ასეთი ბორბლიდან შეგიძლია 500 ვატის სიმძლავრე მიიღო. ნიკოლა ივანოვიჩი საბჭოთა წლებში სპეციალური საკონსტრუქტორო ბიუროს განყოფილებას ხელმძღვანელობდა, რომელიც თავდათვაზე მუშაობდა. ელექტრონიკოსისთვის ამის გაკეთება რთული არ არის. ბაბუამ შვილიშვილს ძალიან ძლიერი და საშიში ტრანსპორტი გაუკეთა. შეიძლება ითქვას ტყვია. კარგია რომ შესამოწმებლად შემოვიარეთ. ეხლა მივხვდი რატომ თავაზობდა ასე უხალისოდ ამაზე გასაიბნებას. ამბობდა, აი გაძველი. სასტრაფოდ უნდა დავართმუნოთ დეპორტაციაში, თორემ საშიშია. აი ხედავ, ის შედგება 1, 2, 3 დეტალისგან. მეოთხეც კი ხოლო იქ შეკავების მექანიზმი ბევრად უფრო მარტივია. სად არის პირველი ველოსიპედი? პირველი ნეურის ქვეშაა. ნიკოლა ივანოვიჩი თავისი YouTube-ის არხი არ აქვს. ამიტომ მასთან დაკავშირება შეიძლება PS-ნი აშიკოს ეკას მეშვეობით. ვინებ პოლიეთინეს. მოკლედ, დალაგებისას მაშინ დავხრიტე, მეორე დღეს შევამჩნი. იყო თუ არა ერთი და იგივეა. გავიდა 10 დღეზე მეტი, ცხალი სრულად ეხება კედლებს. არაფერი არ ჩამორეცხილა. გამოვთვალე კუპელის აუზის მოცულობა, აუზის კუპელის მოცულობა 2 კუბური კუბური მეტრია. ფირი არ არის. რამდენიმე ადგილას ქვედანაძეში შევამჩნიე პატარა ამოვარდნები, მაგრამ თითქოს მშრალია. როგორც ჩანს, წყალი მაინც ილოვდა თავისი ბიზნეს ინტერესების გადანას, მაგრამ ვერ შეძლო. მხოლოდ ქვედანაწილშია, სადაც წყლის სვეტის წნევა უფრო დიდია. ზუსტად შევადარე, ზემოდან ნაკერების ადგილას არსად არის. შეიძლება ჰიდროიზოლაცია ვადაგასული იყო 2 წელი იდო. დონის ვარდნა არ შემინიშნოს, პირიქით წვიმების გამო იმატებდა. პენოპლექსი როგორც ვარაუდობდი, არა მხოლოდ თბოიზოლაცია, არამედ ჰიდროიზოლაციაც. ნებისმიერ შემთხვევაში ეს წარმატება ძალიან მაყოფილი ვარ. ეხლა ვფიქრობ, შიგნინა რით დავამუშავო, ძალიან გამიხარდება თქვენი რჩევები. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ PS-ნი აშიკოს ეკას არხი, გამოიწერეთ ჩემი ძენი და TikTok-ი, ყველა ბმული ვიდეოს ქვეშაა. დააწექით ზარსაც და მაშინ აუცილებლად შეგატყობინებთ. თემ სოფლიოში მშვიდობას უფევდეს. მადლობა.